Donald Trump's brawl saukane ben Manhattan is napis msajulta didi kolegis gadaqvetolebit uakhloes dghebshi Amerikis shertebuli shtatabis qopil prezidents brawldebis sarsadgenat sasamartloshi daibareben. Tetri sakhlis qopil lider 2016 qlis saarchono kampanis droindel kmedebas edavebian. Sakmis masalabis mikhadvit Trumpma porno msakhiobs mastan savaraudo urtiertobis daparvis misni das 30000 dollari gadaukhada. Amerikis eksprezidenti romalis 2024 qlis saprezidento archevnebistvis emzadeba brawldebas kategoriulad uarqobs da Manhattanis prokurors politik Donald Trump, American შეერთებული შტატების პირველი ყოფილი პრეზიდენტია, ვისაც სისხლის სამართლის ბრალდებას ოფიციალურად წარუდგენენ. მოქალაქეებისგან შემდგარმა დიდმა ჟიურიმ ეს ისტორიული გადაწყვეტილება უკვე მიიღო. ინფორმაცია დაადასტურა მანჰეტენის საოლქო პროკურორმაც. ამრიგად წესების მიხედვით მას ბრალი უნდა გააცნონ, აიღონ მისი თითის ანაბეჭდი და გადაუღონ სურათი. როგორც მედია ვარაუდობს, დონალდ ტრამპი ფლორიდიდან ნიუ-იორკში ორ შაბათს ჩაფრინდება და სამ შაბათს სასამართლოს წინაშე წარდგება. მიუხედავად ამისა, სასამართლოსთან პოლიციამ ბარიკადები უკვე აღმართა. ადგილზე მობილიზებულია საერთაშორისო მედიაც. ჩვენს თვალწინ იწერება ამერიკის შეერთებული შტატების ისტორია. ჯერ არასდროს მომხდარა, რომ ყოფილ პრეზიდენტს ბრალი წაუყენეს დანაშაულში. ახლა სწორედ ამას ვხედავთ. კითხვა კი შემდეგია. იქნება კი ეს ერთადერთი შემთხვევა, თუ ჩვენ ვიხილავ სხვა პროკურორებსაც, რომლებსაც აქვთ უფლებამოსილება წინ წასიონ ტრამპის წინააღმდეგ მიმდინარე გამოძიებები, რაც უკავშირდება ტრამპის მიერ 2020 წლის არჩევნების შედეგების შეცვლის მცდელობებს. პროკურორები ყოველთვის ყოყმანობდნენ პოლიტიკური პანდორას ყუთის გახსნას. მათი ყოყმანის მიზეზი ყოველთვის ხდათ ის, რომ თუ რესპუბლიკელები დაიბრუნებდნენ კონტროლს თეთრ სახლზე, მაშინ ჯო ბაიდენი ან ჰანტერ ბაიდენი ან ჰილარი კლინტონი შეიძლება გასამართლდნენ. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ ბრალდება უკავშირდება ყოფილ პორნო ვარსკვლავ სტორმი დენიელს. ის ამტკიცებს, რომ 2006 წელს ურთიერთობა ჰქონდა დონალდ ტრამპთან, რასაც ტრამპი უარყოფს. 2016 წელს საპრეზიდენტო არჩევნების წინ დენიელსმა სცადა ეს ისტორია მედიისთვის გაემხილა. თუმცა ტრამპის ადვოკატმა მაიკლ კოენმა ყოფილ პორნო ვარსკვლავს 130000 დოლარი გადაუხადა, რათა მას ამ ისტორიის შესახებ არ ესაუბრა. ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლობით ასეთი რამ დაშვებულია. თუმცა ტრამპს პრობლემები იმის გამო აქვს, რომ ეს თანხა მან არასათანადოდ აღრიცხა. მას გადახდების ისტორიის ფალსიფიცირება შეედავებიან. ეს ყველაფერი კი მაშინ მოხდა, როდესაც ამერიკელები საარჩევნო ყუთებთან მისასვლელად ემზადებოდნენ. ამიტომ შესაძლოა ტრამპს საარჩევნო კოდექსის დარღვევაშიც დასდონ ბრალი. თავად ყოფილი პრეზიდენტი ამტკიცებს, რომ მის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა მიმდინარეობს და მანჰეტენის საოლქო პროკურორი ელვინ ბრეგი ჯო ბაიდენის ბინძურ საქმეს აკეთებს. ვფიქრობ, რომ ეს კუდიანებზე ნადირობა ძლიერ დარტყმას მიაყენებს ჯო ბაიდენს. ამერიკელი ხალხი კარგად ხედავს, რას აკეთებენ აქ რადიკალი მემარცხენე დემოკრატები. ყველა ხედავს ამას. ამიტომ ჩვენი მოძრაობა და პარტია არის ძლიერი და ერთიანი. ჩვენ ჯერ ელვინ ბრეგს დავამარცხებთ, შემდეგ კი ჯო ბაიდენს. ჩვენ ვაპირებთ თითოეული ეს ცრუ დემოკრატი ოფისებიდან გავაძევოთ იმისთვის, რომ ამერიკა კვლავ დიდებული გავხადოთ. ყოფილი პრეზიდენტის მიმართ ბრალის წარდგენის შესახებ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ რესპუბლიკელთა უმრავლესობამ მხარდაჭერა გამოუცხადა თანაგუნდელს. მათი თქმით, მანჰეტენის პროკურორი ერევა საპრეზიდენტო არჩევნებში და მართლმსაჯულების სისტემას პოლიტიკურ იარაღად აქცევს. დონალდ ტრამპს მხარდაჭერა გამოუცხადა პრეზიდენტობის კანდიდატობისათვის ბრძოლაში მისმა მთავარმა კონკურენტმაც, ფლორიდის გუბერნატორმა რონ დისანტისმაც. მისივე თქმით, თუ ტრამპი გადაწყვეტს არ ჩავიდეს ნიუ-იორკში და სასამართლოს წინაშე არ წარდგეს, ის ყოფილი პრეზიდენტის ექსტრადირებას მხარს არ დაუჭერს. სოროსის მხარდაჭერილი მანჰეტენის საოლქო პროკურორი მუდმივად ამახინჯებს კანონს, რათა შეარბილოს კრიმინალური ბრალდებები და გაამართლოს დანაშაული. მიუხედავად ამისა, ახლა ის აფართოებს კანონს, რათა ის პოლიტიკურ ოპონენტის წინააღმდეგ მიმართოს. საპირისპირო რეაქციები ჰქონდათ დემოკრატებს. ტრამპის ოპონენტები ამბობენ, რომ კანონზე მაღლა არავინ დგას. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის ყოფილმა სპიკერმა ნენსი პელოსიმ კი იმედი გამოთქვა, რომ ტრამპი პატივს სცემს კანონმდებლობას და ისარგებლებს უფლებით, რომ საკუთარი უდანაშაულობა სასამართლოში დაამტკიცოს. ტრამპის წინააღმდეგ ბრალის წარდგენასთან დაკავშირებულ შეკითხვას ამერიკის პრეზიდენტმა ასე უპასუხა: ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ. მე არ ვაპირებ ვისაუბრო ტრამპისთვის ბრალის წარდგენაზე. ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციის მიხედვით, ბრალის წარდგენისა და ტრამპის დაპატიმრების შემთხვევაშიც კი არ არსებობს მიზეზი, რაც მის 2024 წლის საპრეზიდენტო კამპანიაში მონაწილეობას ხელს შეუშლის. თუმცა გაჭიანურებულმა სასამართლო პროცესებმა შესაძლოა საპრეზიდენტო კამპანიის მიმდინარეობისას ტრამპს ხელი შეუშალოს. რაც შეეხება სავარაუდო სასჯელს, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ყოფილ პრეზიდენტს დიდი ალბათობით დააჯარიმებენ. უკიდურეს შემთხვევაში კი მას შესაძლოა 4 წლით პატიმრობა დაემუქროს.
მე ყოველთვის მქონდა იმედი, რომ კანონის უზენაესობა გაიმარჯვებდა. მაგრამ ჩემი მოსაზრებით და ამას არ ვამბობ სიამაყითან სიამოვნებით, ჩემი იურისტად და პროკურატურაში მუშაობის 33 წლიანი პერიოდის განმავლობაში პირველად ვგრძნობ, რომ კანონის უზენაესობა ამ ქვეყანაში მოკვდა და ეს სიხარულს არ მოგვრის. ახლა ტრამპის ადვოკატები ელოდებიან ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ წარდგენილი ბრალის ოფიციალურად გამოქვეყნებას. აღსანიშნავია, რომ ტრამპის წინააღმდეგ კიდევ რამდენიმე საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. მათ შორის არის კაპიტოლიუმის შტურმი, ჯორჯიის შტატში არჩევნების შედეგების შეცვლა და საიდუმლო დოკუმენტებთან არასათანადო მოპყრობა.